ტამპაკიზა ჩერწმული ანიმაცია, ცოცხალი მუსიკა, ფილმი, სპექტაკლი და სიმღერა. ეს ყველაფერი ერთად არა სტანდარტული დასახელების მქონე ბრიტანული თეატრის 1927-ის სპექტაკლების შემადგენელი ნაწილებია. ლონდონში 2006 წელს მწერლისა და ანიმატორის მიერ ჩამოყალიბებული დასი წარმოდგენით თბილისს ეწვია. სამი ქალბატონი ნოდარდუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა თეატრის სცენაზე სპექტაკლს ბავშვები და ძაღლები მოედნენ ქუჩას გვაჩვენებს. გეტყვით იმასაც, რომ ეს ყველაფერი ბრიტანეთის საბჭოს დამსახურება. 2 წლის წინ ნახე ედინბურგში ეს სპექტაკლი და ძალიან მომეწონა და მაშინვე გამოვთქვი სურვილი, რომ ბრიტანეთის საბჭოს უნდა ეზრუნა, რომ ეს სპექტაკლი ქართულ მაყურებელს ენახა და 2 წლის მერე ამისრულდა ეს ნატურა. ძალიან ახალი იქნება ეს ქართველი მაყურებლისთვის, დარწმუნებული ვარ. საოცარი სიზუსტეა საჭირო იმისთვის, რომ ცოცხალი შესრულება და ანიმაცია ასე ზუსტად შეურწყა ერთმანეთს. უკვე აღვნიშნეთ, რომ თეატრი 1927 ლონდონში მწერალმა და ანიმატორმა დააარსეს. უცნაური ტანდემის თანამშრომლობა უცნაურადვე გაგრძელდა და ის, რასაც დასის წევრები მაყურებელს სთავაზობენ, არანაირ სტანდარტებში არ ჯდება. სცენაზე ერთმანეთს სამი ქალბატონის სამსახიობო ოსტატობა, იდეალური მუსიკალური გაფორმება და ანიმაცია ერწყმის. ჩემი აზრით, ყოველთვის არ არსებობს რაღაც გარკვეული მიზანი სპექტაკლისთვის. ეს ყველაფერი მაყურებელზეა დამოკიდებული. თუმცა ვიცი, რომ კომპანიას არ სჭირდება სტანდარტული სპექტაკლები. ეს ყველაფერი პოლიტიკურია და იმის შეგრძნებას იძლევა, რომ რაღაც უნდა შეცვალო, ან უბრალოდ მიხვდე დინებას. I play the piano throughout the show. So I'm actually creating a character of myself as a piano teacher who is a little bit of a piano teacher and has a stick that will hit them over their hands. I don't like them. Yeah. I think every culture has these kind of women. You know, the big and fat. გონი ყველა კულტურაში არსებობს მსგავსი ქალბატონები, ბოროტები, ბევრ სიგარეტს რომეწევიან. მე კი რევოლუციონერი გოგონა ვარ, რომელსაც ძალიან უნდა საკუთარი ცხოვრების და იმ ადგილის შეცვლა, სადაც დაიბადა. When your mattress reeks of somebody else's feet. დასი კავკასიაში მოგზაურობს სიუ ეპლბი, ელეანორ ბუჩანი და ლევის ბარფუთი ამჯერად წარმოდგენას მოზარდ მაყურებელთა თეატრში მართავენ. სიუჟეტი ჩახლართულია. მსახიობებს ერთდროულად რამოდენიმე როლის მორგებაც კი უწევთ. მე 4 სხვადასხვა პერსონაჟის განსახიერება მიწევს. ვასრულებ მამაკაცის, სასაცილო ქალბატონის, მისის ვილექერის და ძაღლების გამსაირნებლის როლს. ამ წოდას მამაკაცი გახლავართ, ეს ჩემი ყველაზე საყვარელი პერსონაჟია. ის სულ ჩუმადაა და უიმედოდაა შეყვარებული აგნესზე. აღსანიშნავია მსახიობების თამაშის და ვიდეო ანიმაციის იდეალური თანხვედრა. სცენაზე ყველა რეკვიზიტი ანიმაციის სახითაა წარმოდგენილი. ქვეყნების უმეტეს ნაწილში ერთი და იგივე ანიმაცია ჩაყვავს. თუმცა არის ერთი პერსონაჟი, უშარლო კაცი, რომლის ჩვენებაც რამოდენიმეგან მიუღებელი აღმოჩნდა. ამიტომ მისთვის პატარა ანიმაციური შარვლის გაკეთებას კი მოგვიწია. ჩვენ თუ ვნახავთ ამ კაცს? დიახ, თქვენ ნახავთ. ის ძალიან საყვარელია. დასი კავკასიაში მოგზაურობს და საქართველოს შემდეგ რიგში აზერბაიჯანია. იმაც ვიტოვებთ, რომ ბრიტანეთის საბჭო უნიკალური 1927-ის წარმოდგენების ნახვის საშუალებას კიდევ ერთხელ მოგცემს და მათ არჩევანს არც ამ შემთხვევაში დავტოვებთ აპლოდისმენტების გარეშე. We nibble fish heads on Red Herring Street.